Samedicin önerçene bismar tuş saket xse batumiz meri sedam xadolo bism samsakuriz meri çat arabuli monitoringi şedegad ramdenime savadım opoşi dargo bigamolinda samsakuriz u proses nukzar setxladis kanmart ebit şemot mebi şedegad markire bism procedure bism dargo vada nerçene bism dure bit şesen axi otaxe bism arasrulad motxobada fiksirda. Şen şemot mebuli guak samedicin odatı sebule bebis umete soba. Ziri tada des şeyhe boda markire bas tolo koyla gan kopile başi sadat xte bas samedicin arçene bism şegro iba koyla gan ყოფილებაში არის შესაბამისი პასუხისმგებელი პირი და უნდა იყოს მითითებული რომ რომელი პასუხისმგებელი პირის მიერ მოხდა სამედიცინო არჩევნების შეგროვება. ვალდებულებების მიუხედავად ბათუმის ონკოლოგიურ საავადმყოფოში დღეისათვის სამედიცინო არჩევნებს ობიექტის ეზოში განლაგებულ კონტეინერებში ათავსებენ. ეპიდემიოლოგის ქეთევან ნოზაძის მტკიცებით იგი პაციენტებისათვის უსაფრთხოა. სამედიცინო არჩევნების შესანახი ოთახი ჩვენს დაწესებულებაში ესე იგი არსებობდა დაახლოებით ერთი თვის წინ, ასე რომ ვთქვათ. აი ამჟამად სამშენებლო მასალებთან დაკავშირებით მოხდა იმ ადგილის ნგრევა და გათვალისწინებულია უკვე ადგილი, სადაც აიგება, გაკეთება კაპიტალური მის რა ქვია სათავსო. ამ ეტაპზე არა გაქვთ აღნიშნული? ახლა ამ ეტაპზე ამ წუთში აგერ გვიდგას აქ. სამედიცინო დაწესებულებებში შეგროვებული ნარჩენები ყოველდღურად ადლის ტერიტორიაზე ქალაქის მთავარ ნაგავსაყრელზე არსებულ სამქროში იგზავნება, სადაც მისი გაუვნებელყოფა არა უგვიანეს ორი დღის განმავლობაში ხდება. თამაზ დოლიძის თქმით, ნარჩენებს ეგრეთ წოდებულ ინსინერატორში ყრიან და 1200 გრადუს ტემპერატურაზე იწვება. განადგურება ხდება ყოველ დღე. მის გაჩერება არ შეიძლება ორ დღეზე მეტი. სუნიის ძალიან საშინელი და ამიტომ განადგურებს ყოველ დღე. განადგურება ხდება 5-6 საათის განმავლობაში. ყველაფერმა ჩაიწვა ჩაიფერდოს, ტემპერატურა 1000-1200 გრადუსია. მოქალაქების მიერ მოხმარებული სამედიცინო დანიშნულების ნივთები სანდასუფთავების სამსახურის ბრიგადას ნაგავსაყრელზე მიაქვს, სადაც შინაური პირუტყვი იკვებება. ქალაქის მერიაში აცხადებენ, რომ უწყება სამომავლოდ თანამედროვე სტანდარტების ნაგავსაყრელის მშენებლობას გეგმავს, სადაც სამედიცინო ნარჩენები ცალკე განადგურდება. ჩვენ გამიზნული გვაქვს სამომავლოდ, რომ ახალი პოლიგონი და ეს უკვე დაგეგმილია, ახალი პოლიგონი გაშენდეს თანამედროვე სტანდარტებით, იმ სტანდარტებით, რომელიც უკვე ითვალისწინებს დაცვას ნაგავსაყრელის, ითვალისწინებს ინფექციის გავრცელების შეზღუდვას და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ხა მოსახლეობის მხრიდან ნარჩენების დახარისხება, სამწუხაროდ მთლიანად საქართველოში არ არსებობს არც საკანონმდებლო რეგულაცია ამის თაობაზე. ადლის ნაგავსაყრელზე სამედიცინო ნარჩენების მოხვედრის ფაქტზე 2010 წლიდან ორგანიზაცია ბორჟღალი მონიტორინგს ახორციელებს. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ტერიტორიაზე დღის განმავლობაში ათეულობით პირუტყვს და მოქალაქეებს სამედიცინო ნარჩენებთან შეხება უწევთ. დავით ბაგრატიონის თქმით, იქ მომუშავე ადამიანები და შინაური ცხოველები ეპიდემიის მატარებლები არიან. ნებისმიერ ადამიანი, როდესაც სამედიცინო ნარჩენს აგდებს ურნაში, არანაირი გადახარისხება არ ხდება ადლის ნაგავსაყრელთან მისვლამდე. იქ არის დასაქმებული, თვითნებურად დასაქმებული ადამიანები, რომლებიც საქმიანობენ ნაგავსაყრელზე ახარისხებენ სხვადასხვა ნარჩენებს. ამ ადამიანებს არანაირი სამედიცინო გამოკვლევა წლების განმავლობაში არ ჩატარებია და დღემდე არ უტარდებათ. ამიტომ ეს ადამიანები ეპიდემიის გავრცელების, რა თქმა უნდა, უკიდურეს კერას წარმოადგენს. როდის მოეწყობა ბათუმში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ნაგავსაყრელი, უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ მუნიციპალიტეტი აღნიშნულ საკითხზე უკვე წლებია მუშაობს.